გამარჯობა, თქვენ უყურებთ მთავარს 10 საათზე, ახალ ამბებს ნინო გიგაური გაგაცნობთ. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობები უკიდურესად დაიძაბა. მიუხედავად იმისა, რომ პრემიერი კობახიძე შტატებში გაეროს გენერალურ ასამბლეაზე დასესწრება ჩავიდა, უცნობია, შეხვდებიან თუ არა მას ამერიკელი მაღალჩინოსნები. ივანიშვილის მთავრობასთან კი ბაიდენის ადმინისტრაცია ცნობილია, რომ კომუნიკაციას წყვეტს. გავრცელებული ინფორმაციით, ამის შესახებ ოფიციალური წერილი ვაშინგტონიდან უკვე მიიღო თავად ბიძინა ივანიშვილმა. საპასუხოდ კი ივანიშვილს გადაწყვეტილი აქვს შეერთებული შტატებიდან საქართველოს სრულუფლებიანი ელჩი გამოიწვიოს. ქართული ეთნების და ამერიკის ურთიერთობები უკვე ჩამოყალიბებულია. ფაქტია, რომ ისინი უპირისპირდებიან ყველა ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს, მაგრამ დღეს საქართველოს ბეც ვერ განსაზღვრავს კობახიძის პოზიცია, რომელიც ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. დღეს საქართველოს მომავალს განსაზღვრავს ის ადამიანები, რომლებიც ილტვიან ცვლილებისთვის და რომელიც აუცილებლად მოხდება 26 ოქტომბერს. რუსეთის ამოცანა არის, რომ საქართველო მოწყვიტოს თავის სტრატეგიულ პარტნიორებს და დატოვოს მის პირისპირ მარტო. ამ ამოცანას რუსეთი ცდილობს, რომ განახორციელოს ივანიშვილის და ქართული ოცნების ხელით და ხედავთ, როგორ ცდილობს ეს მოღალატეობრივი ძალა, რომ ჩამოაშოროს ჩვენი ქვეყანას მის პარტნიორებს. ივანიშვილის წარმომადგენელი პოლიტიკოსები, რასაც აკეთებენ, არის ერთადერთი რამე, რომ წარმოადგენენ ამერიკის შეერთებულ შტატებში მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის ინტერესებს და არა ქართველი ხალხის ინტერესებს. მანამ სანამ საქართველოს ხელისუფლება იმ მიმართულებით ივლის, რა მიმართულებითაც მიდის, ანუ ავტოკრატიისკენ და რუსეთისკენ, ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს ზეწოლას, კიდე უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ზეწოლა იქნება საქართველოს ხელისუფლებაზე, პირადად ივანიშვილზე. დემარში რაღაც, ასე ვთქვათ, ეს პინგ-პონგი ხო, როდესაც კიდე უფრო მაღლაწევს საქართველოს მხარე ტემპერატურას, ყველაფერი იქნება უკუ ანუ კონტრპროდუქტიული. ამერიკაში ჩასული ირაკლი კობახიძე გაეროში სიტყვით გამოვიდა, თუმცა გამოსვლისას არაფერი უთქვა საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის დაძაბულ ურთიერთობაზე, ქვეყნის შიგნით მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებსა და არსებულ პრობლემებზე. საერთაშორისო ტრიბუნა პრემიერმა კობახიძემ მხოლოდ ზოგად საკაცობრიო საკითხებზე საუბარს დაუთმო და ჟურნალისტებთან საუბარში ხალხს დაპირდა, რომ საქართველოსთვის მნიშვნელოვან საკითხებზე გაეროში მომდევნო გამოსვლისას ისაუბრებს. მართველი გუნდის ოპონენტების თქმით, ოცნების ხელისუფლება საერთაშორისო პარტნიორებისთვის სათქმელი არაფერი აქვს და ოცნების მინისტრების ასეთი ვიზიტები საქართველოსთვის სიკეთის მომდანი ვერ იქნება. საუბარი გვექნება ყველა თემაზე, რომელიც უკავშირდება ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, ეროვნულ პრიორიტეტებს. ყველა თემას შევეხებით, რა თქმა უნდა, რომელიც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ მდგომარეობასთან, მის განვითარებასთან. ამისთვის იქნება ეს პლატფორმა გამოყენებული. ყველაფერი ძალიან კარგად განვითარდება ჩვენი ქვეყნისთვის, ქართველი ხალხისთვის და საბოლოო ჯამში ჩვენ აუცილებლად მივახცევთ ასახულ მიზნებს. ნიუ-იორკში რაკი კომახიძის ყოფნას არაფერი საერთო არ აქვს იმასთან, რომ აი ამერიკაში ჩავიდა. იმიტომ რომ გაეკი ნიუ-იორკი ამერიკა ქალაქი არა თქმა უნდა, მაგრამ გაეროს გენერალურ ასამბლეაზე მონაწილეობა მიღებული აქვს ყველაზე უფრო მძიმე სანქციების დროსაც კი მსოფლიოს დიდ დიქტატორებს, იმიტომ რომ გაერო არის ესეთი შეკრების ადგილი, სადაც ეს საერთაშორისო ორგანიზაცია, იმის მიუხედავად, რომელი ქვეყნის ტერიტორიაზე მდებარეობს, ის ცდილობს ბოლომდე, რომ არამოწუროს დიალოგის შანსი და გააჩინოს იმის შესაძლებლობა, რომ ამ ლიდერებთან რაღაცა ტიპის რაციონალურ შედეგებამდე მივიდნენ. არ ვიცი, კადაფი არის ნამყოფი გაეროს ხდომაზე და ლავროვი ჩადიოდა ბოლო დღემდე, მონაწილეობდა გაეროს გენერალური ასამბლეის ხდომებში, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებულ შტატებს სრულმასშტაბიანი სანქციები ჰქონდა მათ წინააღმდეგ გამოყენებული. ამერიკის შეერთებული შტატები კი ბიძინა ივანიშვილის დასასანქცირებლად ემზადება. ცნობილია, რომ ივანიშვილს რუს ოლიგარქებთან და რუსულ დაზვერვასთან მჭიდრო კავშირის გამო შეზღუდვებს საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი დაუწესებს. შეზღუდვების პაკეტი შეერთებულ შტატებს უკვე შემუშავებული აქვს. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ არაფორმალური მართველი სანქციებს თავს ვერ აარიდებს და საქართველოში შექმნილ უმძიმეს პოლიტიკურ კრიზისზე პასუხისმგებლობის აღება სწორედ ამ გზით მოუწევს. ექსპერტები დარწმუნებულნი არიან, რომ ამერიკული სანქციების ახალი პაკეტი ოლიგარქთან ერთად მის გარემოცვასაც შეეხება და ვარაუდობენ, რომ შეზღუდვები არჩევნებამდე ამოქმედდება. ბიძინა ივანიშვილი უპირისპირდება მთელ მსოფლიოს. რა თქმა უნდა, არავინ მას არ აპატიებს იმ ტყუილებს, იმ შეურაცხყოფას, რაც თავარია ხალხის წინააღმდეგ წასვლას, მაგრამ ეს არ არის მთავარი.
მთავარია, რომ ქართულ ხალხს აქვს ჩამოყალიბებული ევროპული ნება, თავისუფლების ნება და აი ამ განწყობით უნდა მივიდეთ არჩევნებზე. ბიძინა ივანიშვილს არ უნდა მივცეთ საშუალება, რომ აურიოს ჩვენი დღის წესრიგი. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს ხელისუფლება არაერთგზის გააფრთხილა, რომ ისინი არიან ქართული ხალხის გვერდით, რომ ისინი არ დაუშვებენ მათი მისამართით დეზინფორმაციას, ხადია სანქციების შესახებ ჩვენ ვაფრთხილებდით საქართველოს ხელისუფლებას, რუსული კანონის მიღების შემდეგ გამოწვეული სანქციების შესახებაც აფრთხილებდა როგორც ევროკავშირის ქვეყნები, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები. ცხადია სანქციები გაგრძელდება არამხოლოდ სავიზო მიმართულებით, ასევე ფინანსური თვალსაზრისით. ამერიკის შეერთებული შტატები შეშფოთებულია საქართველოს მთავრობის ანტიდემოკრატიული ქმედებებით, დეზინფორმაციით და ნეგატიური რიტორიკით შეერთებული შტატებისა და დასავლეთის მიმართ. და სანქციებს თუ არა ამერიკა ოლიგარქ ივანიშვილს, მთავარი არხის შეკითხვის საპასუხოდ საელჩო საკუთარ წერილობით განცხადებაში განმარტავს, რომ სანქციებთან დაკავშირებით არსებობს კონკრეტული დადგენილება, სადაც აღნიშნულია იმ ადამიანების პასუხისმგებლობა, რომლებიც ეხმარებიან რუსეთს და ასრულებენ რუსული დაზვერვის ან ეგრეთ წოდებული ფსბ-ს დავალებებს. რომ ამერიკა არაფერს დაანონსებს, ის პირდაპირ ქმედებებზე გადავა და სანქციებს სისრულეში მოიყვანს. ჩვენ არ ვაანონსებთ შესაძლო სანქციებს. ჩვენ ხაზს უსვამთ, რომ შეერთებული შტატები ძალიან შეშფოთებულია საქართველოს მთავრობის ანტიდემოკრატიული ქმედებებით, დეზინფორმაციითა და ნეგატიური რიტორიკით შეერთებული შტატებისა და დასავლეთის მიმართ. როგორც სახელმწიფო მდივანმა ბლინკენმა განაცხადა, ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების ყოვლის მომცველი გადახედვა გაგრძელდება მთავრობის ქმედებების საპასუხოდ და ჩვენ ყოველთვის ვიტოვებთ უფლებას გამოვიყენოთ ჩვენს ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტი. ევროპარლამენტში 8 ოქტომბერს საქართველოს შესახებ იმსჯელებენ მოხსენებით ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელი წარსდგება. დემოკრატიული უკუსლა და საფრთხეები პოლიტიკური პლურალიზმისთვის საქართველოში. ამ სახელწოდების ანგარიში ოპოზიციის აზრით განსაკუთრებულად კრიტიკული იქნება. ოცნების გუნდის ოპონენტები განმარტავენ, რომ რადგან ივანიშვილის გუნდმა საერთაშორისო პარტნიორების არცერთი მოწოდება არ გაითვალისწინა და საქართველოში დღემდე რუსულ ინტერესებს ატარებს, ბორელისა და სხვა ევროპელი პარტნიორების განცხადებები და ამ განცხადებებთან ერთად გადადგმული ნაბიჯები ძიმე და მტკიცე იქნება. ამასთან ირკვევა, რომ იგეგმება ამავე სახელწოდებით რეზოლუციის მიღებაც. გზავნილები იქნება კრიტიკული, ეს უკვე ნათელია, წინასწარვე ცნობილია. ევროპარლამენტის განწყობა მიმართულებით ჩვენ ვიცით, ევროპარლამენტარების უმრავლესობა ქართულ ოცნებას სასტიკად აკრიტიკებს და ნახოთ ახლა განსაკუთრებით რუსული კანონის გამო ძალიან სერიოზული ზიანი მიადგება ქართულ ოცნებას. ბორელის ანგარიში, რომლის წარგენა არის დაგეგმილი უახლოეს პერიოდში, იქნება უაღრესად კრიტიკული. იქნა გამომდინარე, რომ ქართულმა ოცნებამ არაფერი არ გააკეთა ევროკავშირის მხრიდან წამოსული კრიტიკისა თუ რეკომენდაციების შესასრულებლად. პირიქით, მათ მიიღეს რუსული კანონი, მათ მიიღეს ცენზურის კანონი, აგრძელებენ ანტიდასავლურ პროპაგანდას და აქ გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივი არის იმის განჭრეტა, თუ რა იქნება აღნიშნულ ანგარიში. ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული ანგარიში, რომელიც ევროკომისიას ოდესმე გამოუცია საქართველოსთან მიმართებით. და რა თქმა უნდა, პასუხისგებელი ამაზე თავიდან ბოლომდე არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება. ევროპის სადამკვირვებლო მისია საქართველოში და შეხვედრებს განაგრძობს. სადამკვირვებლო მისიის წევრები დღეს ოპოზიციას შეხვდებიან. ცნობილია, რომ შეხვედრები დაგეგმილია საპარლამენტო უმრავლესობასთან და ცენტრალურ საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებთანაც. ექვსკაციანი სადამკვირვებლო ჯგუფი უკვე შეხვდა საქართველოს პრეზიდენტს, მესამე სექტორსა და მედია მენეჯერებს. შეხვედრის ძირითადი საკითხები მოახლოებულია არჩევნები, საქართველოში შექმნილი პოლიტიკური კრიზისი და მედიის თავისუფლება იყო. ოპოზიცია კი აპირებს სადამკვირვებლო მისიის წევრებთან ყველა იმ პრობლემატურ საკითხზე გაამახვილოს ყურადღება, რაც საქართველოში დემოკრატიული არჩევნების ჩატარებას ხელს შეუშლის. უსმინე საქართველოს პრეზიდენტს, მან ილაპარაკა ქართულ კარტიაზე, ჩვენ ვართ ხელმომწერები ამ კარტიის და გავყვებით ბოლომდე ყველაფერს, რაც იქ წერია, მათ შორის რუსული კანონის და ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონის გაუქმების ნაწილში და არა მხოლოდ რეფორმების ნაწილშიც და რაც მთავარია, არჩევნების თანავე დავიწყებთ მოლაპარაკებას ევროკავშირთან გაწევრიანებაზე. ცხადია, რომ ეს იქნება ერთ-ერთი სასაუბრო თემა დელეგაციასთან. შეიძლება ეს თავისუფალი სამართლიანი არჩევნები არის დემოკრატიის მნიშვნელოვანი გამოხატულება და ხალხი
ხალხის ძალაუფლების დემონსტრირება ამ ვითარებაში ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ხალხის ნება და ხალხის არჩევანი დავაბრუნოთ პოლიტიკაში სწორედ არჩევნების გზით და რა თქმა უნდა ევროკავშირი, რომელიც მხარს უჭერს დემოკრატიულ და სამართლიან არჩევნებს, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქართველი ხალხის არჩევანი დაიცვას დემოკრატიის ამ გამოხატულებით. შესაბამისად ვაპირებ რა თქმა უნდა საუბარს იმ წინა საარჩევნო რთულ მდგომარეობაზე, იმ დაშინებასა და ძალადობის კამპანიაზე, რომელსაც ქართული ოცნება ახორციელებს. პოლიტიკური კულტურისა და კომპრომისებზე წასვლის ნაკლებობა და უნდობლობა. სალომე ზურაბიშვილი გახარიასა და ლელო შორის მიმდინარე ჩაშლილ მოლაპარაკებებს ეხმაურება და ასახელებს ძირითად მიზეზებს, რის გამოც კიდევ ერთი ოპოზიციური პოლიტიკური გაერთიანება ვერ შედგა. ზურაბიშვილის თქმით, ეს თან ორივე მხარის ბრალია და ამავდროულად არც ერთის. საქართველოს პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ ეს გაერთიანება ქართველი ხალხის დაკვეთა იყო და რომ ის, როგორც პრეზიდენტი, ვალდებული იყო ამ დაკვეთის შესრულებაში ინიციატივა გამოეხატა. ძალიან ზუსტი გზავნილები მოისმინეთ დღეს მის მხრიდან, მათ შორის მნიშვნელოვანი იყო ქართული ქარტიის გააქტიურების საკითხიც და ისიც, რომ ამ დემოკრატიულ რეფორმებთან დაკავშირებით, რადგან ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრში არსებობს სრული თანხმობა, ჩვენ გავაგრძელოთ უფრო ინტენსიური კომუნიკაცია და ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი არის, რომ პრეზიდენტი გააქტიურდა. ჩვენ შეუერთდით ქარტიას და ჩვენ განვაცხადეთ, რომ ეს არის კომპრომისული გამოსავალი, მაშინ როდესაც სამწუხაროდ ამ ეტაპზე შეთანხმება ლელოსთან ვერ შედგა, იმისთვის, რომ ტექნიკური მთავრობის მეშვეობით არ დაუშვათ პოლარიზაციის გაღრმავება, ვფიქრობ, რომ ჩვენი და პრეზიდენტის ხედვები ამ კუთხის სრულ თანხმედრაშია და მთავარი სწორება 26 ოქტომბრის საქართველოს გამარჯვებისთვის არის სრულიად ადეკვატური. კოალიცია ცვლილებისთვის პლატფორმის გარშემო თანამოაზრეების გაერთიანებას განაგრძობს. ამჯერად გუნდ საჯარო მოხელე, ქალი ევროკავშირის დროშით ნანა მალაშხია და საშუალო ბიზნესის წარმომადგენელი სამოქალაქო საზოგადოება აირჩი ევროპის დამფუძნებელი ივა ჭყონია შეუერთდნენ. კოალიციამ, რომელიც საქართველოში გარდამტეხი ცვლილებებისთვის ემზადება, ამ მრჩეულთან კიდევ ერთი შეხვედრა გამართა და სამომავლო გეგმებსა და საჭირო ცვლილებების გატარების გზებზე ისაუბრა. პოლიტიკური გაერთიანების წევრები აუცილებლად მიიჩნევენ, რომ 2024 წლის გადამწყვეტ არჩევნებში მოქმედი ხელისუფლება სხვა ოლიგარქიული ხელისუფლებით ჩანაცვლების ნაცვლად ცვლილებებზე ორიენტირებული გუნდით შეიცვალოს. მივმართავთ ყველა საჯარო მოხელეს, იმუშავეთ სამშობლოს საკეთილდღეოდ. ეს ქვეყანა თქვენია, თქვენ უნდა წაიყვანოთ ეს ქვეყანა წინ. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ხელისუფლებაში. მე მინდა ჩვენი კოალიციის სახელით მივმართო საშუალო ბიზნეს. თქვენ ხართ მთავარი მამოძრაებელი არა მხოლოდ ეკონომიკის, არამედ ჩვენი სამშობლოსი. ქვეყანა მიდის წინ, თუ ის დგას საშუალო ბიზნესის ბორბლებზე. წინსვლის გარანტია ტკიცე, გამძლე და წარმატებული საშუალო ბიზნესი, რომელსაც არ ეშინია, რომელიც ვითარდება და არ არის დამოკიდებული ერთკაცზე და მის კლანზე. საშუალო ბიზნესის პარტია არის კოალიცია ცვლილებისთვის. საშუალო ბიზნეს შეუძლია დაამარცხოს მხოლოდ სიღარიბე. სიღარიბე ამ ქვეყანაში არ უნდა იყოს. ჩვენი სამშობლო და ჩვენი ხალხი ამას არ იმსახურებს. და რასაც არ იმსახურებს, ის აუცილებლად უნდა გამოსწორდეს. სიღარიბეს დავძლევთ საშუალო ბიზნესის განვითარებით და განათლებით, რაც თავარია. დღეს საზოგადოება ითხოვს ჩვენსგან, პოლიტიკოსებისგან ცვლილებას და არა ჩანაცვლებას. ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ პოსტსაბჭოთა სივრციდან ეს სახელმწიფო 26 ოქტომბერს არ გამოვიყვანოთ. თუ საკუთარი თავების საუკეთესო ვერსიას შევთავაზებთ საზოგადოებას და გულწრფელად მოვისურვებთ, რომ ეს ქვეყანა იყოს დემოკრატიული წყობის და არა ოპოზიციაში ყოფ დროს საუბრობდეთ მრავალფეროვნებაზე, მაგრამ ხელისუფლებაში მოსვლის თანავე მრავალფეროვნებას ვივიწყებდეთ. ძალა არის მრავალფეროვნებაში, ძალა არის სიმართლეში. დაწმუნებული ვარ თქვენთან ერთად, რომ ეს მიზნები და ამოცანები შესრულდება და ქვეყანა გახდება წარმატებული ბედნიერი ევროპული სახელმწიფო. ვერაფერი ვერ შეანელებს და ვერ შეაფერხებს ჩვენ სიმტკიცეს. სიმტკიცე, რომელიც არის არა რომელიმე პოლიტიკოსისთვის, არა რომელიმე პარტიისთვის, არა ზოგადად პოლიტიკისთვის, არამედ სიმტკიცე, რომელიც ჭირდება როგორც არასდროს ჩვენ ქვეყანას.
და ეს სიმტკიცე და შემართება არის სწორედ ის, რაც ჩვენ მოგვიტანს ევროპულ მომავალს. 21-ში ჩვენ და გადავდგათ კიდევ ერთი ნაბიჯი. და ევროპა იყოს არა მხოლოდ მომავალი, არამედ გახდეს ჩვენი აწმყო. ალბათ უკანასკნელი წლების განმავლობაში არასოდეს ეს ცხადი არ ყოფილა, სად არის თეთრი და სად არის შავი, სად არის სიკეთე, სად არის ბოროტება, სად არის ღირსება და სად არის უღირსობა. ბევრჯერ იყო კრიტიკული მომენტი, როცა ველოდით პოზიციის დაფიქსირება სხვადასხვა ცნობილი ადამიანისგან თუ წარმატებული ქართველისგან სხვადასხვა საკითხებთან იმართებაში. სამწუხაროდ ეგეთი რეალობა არის ჯერ კიდე ამ ქვეყანაში, რომ ბევრი ადამიანი ალბათ მაინც ფიქრობს, რომ წყალში თუ წყალი ექნება დაგუბებული, თითქოს ეს პოზიციის დაფიქსირება არ არის. ასე ამდენში რეალობა ეგეთი არის, რომ ხმის არამოღებაც პოზიცია არის დღეს. თქვენ მოგაქვთ ცვლილებები, თქვენია მომავალი და ჩვენ თქვენი ზურგმომაგრებულები ხნეთ და უშიშრად დავიცავთ თითოეულ ხმას, თითოეულ არჩევანს და მოვიტანთ ამ ქვეყანაში ევროპულ მომავალს. ეს არ იყო მარტივი გადაწყვეტილება. თუმცა მეომეში დავინახე შესაძლებლობა, რომ თქვენთან ერთად, ამ გუნდთან ერთად ვიბრძოლო ქვეყნის უნიშნელოვანესი ცვლილებებისათვის. ცვლილებებისათვის, რომელიც დაასრულებს ამ ქვეყანაში უიმედობას. ცვლილებებისათვის, რომელიც დაასრულებს ამ ქვეყანაში სიღარიბეს, კორუფციას, ირაციონალურ შიშებს. ცვლილებები, რომელიც დაასრულებს ამ ქვეყანაში ზიზღსა და სიძულვილს, რომელიც ქართულმა ოცნებამ პოლიტიკურ იარაღად აქცია და დააკანონა კიდეც. ჩავთვალე, რომ ჩემ ცხოვრებაში დადგა ცვლილების დრო. ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ჩემ ცხოვრებაში, რომელიც მივიღე, იმიტომ რომ დღეს თუ არა, როდის მაშინ. არაერთხელ ამიხსნია ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებისთვის, განსაკუთრებით მინდა აღნიშნო რეგიონში მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, რა კეთილდღეობა მოიტანა ევროპამ, რა კეთილდღეობა მოიტანა ამერიკამ და რა კეთილდღეობა შეიძლება დავკარგოთ ხვალდაზეკ თუ არა ის სწორი არჩევანი, რომელიც 26 ოქტომბერს არის გასაკეთებელი. ბრიუსელში საქართველოს მოქალაქეების არჩევნო უბნების გახსნას მოითხოვენ. საქართველოს საელჩოსთან ამ მოთხოვნით მათ საპროტესტო აქცია გამართეს. მომიტინგეების თქმით, ორგანიზაციამ თაობები ქვეყნისთვის მათი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად საჭირო ყველა დოკუმენტი მოამზადა და შესაბამის უწყებებში გაგზავნა. ემიგრანტებმა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას რეაგირებისკენ მოუწოდეს. აქციაზე ისმოდა ლოზუნგები „მოდი არჩევნებზე“ და „შენი ხმა მნიშვნელოვანია“. ვითხოვთ იმას, რომ უბანზე 3000 ადამიანზე მეტი რეგისტრაცია არ შეიძლება და არ უნდა იყოს. ხო და ბრიუსელში ახლა და აქ ალბათ ერთი 10000 ადამიანი მაინც იქნება დაფიქსირებული და 3000 არ უნდა იყოს, 10000 როგორ უნდა გაატარო. თან ემიგრანტებს ნამდვილად არ გვაქვს იმდენი საშუალება, რომ 500 კილომეტრი, 400 კილომეტრი, თუ 200 კილომეტრი გავიარო, დავდგეთ რიგში და უცებ გვითხრა, რომ ვეღარ მიიღე მონაწილეობა 8 საათის შესვლა. ეს ჩვენ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ საგარეო საქმეთა სამინისტროს და CSCO-ს, რომ გაგვიხსნან დამატებითი საარჩევნო უბნები. თაობები ქვეყნისთვის ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ყველა დამატებითი საჭირო დოკუმენტაცია გაეგზავნა CSCO-ში და საგარეო საქმეთა სამინისტროში. და ვითხოვთ და მოვითხოვთ ემიგრაცია, რომ იქნას ახალი საარჩევნო უბნები გაცნობილი. ჩვენ როგორც ბელგიაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები, ვალდებულად ვითხოვებს, რომ მიდგეთ ქართველების გვერდით და მოვითხოვოთ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნას, რამეთუ თითოეულ ჩვენთან ის ხმა არ დაიკარგოს. მის მიცემა არის ფუნდამენტალური უფლება, რასაც ამ წამს გვართმევენ და მაგისთვის ვიბრძვით, რომ აი ეს უფლება შეგვინარჩუნონ და მოგცენ აქ ბელგიაში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 11 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.